გაკეთებული იყო და ნაგავზე იდგეს ბეტონი. გედეინგრეს გადაანგრიეს წყალმა. ადგენ მე ამათმა გააკეთა ბიზნესმა ისევე. უბრალოდ გამგებლის ერთი ხელმოწერა ჭირდებოდა განცხადების და დაწერილი იყო ესა და ეს შემოერდილი გაკეთებოდა ახლა რომ უიმისოთ რაც არ შეიძლება რომ გააგზავნილიყო უნდა გადაეგზავნათ მე საბუთი და გაკეთებოდეს ყველაფერი. რომ ხელი არ მოაწერეს ზედ. დავაბაეთ კაცსა და შემოვითვალეს რომ არაფერი არ იქნება ნოემბრამდე. ნოემბრამდე შეხვჭა მე ყოღა და გველი გაზ. სამსირო დაღამდება მოკლედ ძილია არა. ნოემბერში იმიტომ ჩადებენ რომ ჯერეუნებიან ხალხს უთავდებიან რომ არჩევნებში მოგვიწეს დავაბარეთ ჩვენი. შეატყობენ რომ შედეგი ქონათ საკვარის რაც მაგათ უნდათ სან ალბათობა რა სან ცოტა არის მაგათი ხმას აქიდან ეგინ ვერაფერს ვერ დაიგებენ. ხმების სანაცვლოდ პირდებიან დახმარებას. ხმების სანაცვლოდ პირდებიან დახმარებას და მე ჩადებენ ეთყობა ან არ ჩადებენ მაგენით ყოველი ცხოვრობენ საერთოდ და მაგათ ხოვით ღვილია. ყველაფერი მობრალდა ამ უბანში რა, აი რასაც ქვია რა. თქვენ გინახავთ აქ ქვეწარმავალი? რა უნდა იყოს რომ ნორმალურად მე გაჩერდეს ამ იმაშიაც ამ ჭაობში. ხო და დადიან იქით აქით და ყურადღებასთან რა ქცევენ რა, ფაქტიურად ახლა არიან ისეთი ისინი ხალხი რომ მეცლად ევალებათ. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ ამის მხრივ აქანა და ერთადერთი კიდე ბოგირი გვაქვს ექანა და სანაგაოდ გახადეს რომელიც ადგილი მას კიდე იქანა. ხო, მოაქვთ ეს ნაგავები და ყრია. აქ კიდე გავლა არ შეიძლება კიდე აქ ამ ადგილზე როცა იწვიმებს და იმას ისევ წეულებიც კი ნავხეთ და ამოსულები და ყოღუებზე ახლა ლაპარაკი აღარ არის და რამე. გადმოაქვთ მე შოკებით არის პარკებით არის იყრება მე საქონელი მე იქაც კი ჩადის. გვეწამლება საქონელი და ართ უბედურ დღეში ჩავარდნილი შვილო უბედურ დღეში. ალო, გამარჯობა ბატონო მერაბ. გამარჯობათ. ინფოცხრის ჟურნალისტი გაწუხებთ, სულ რამდენიმე კითხვით შეგაწუხებთ ბატონო მერაბ თუ შეიძლება. არა, შემოგეძახავთ ძალიან ბოდიში. არგვეთის მოსახლეობასთან დაკავშირებით მინდა